ერთადერთი ის კონდა რა ქვია ჩვენ სახში ზალაში კუთხეში დავჯდებოდი და პატარა 3-4 წლის მღეროდი უკვე. Ну, მე რა სკოლაში რომ შევედი, ხმას არ ვიღებდი, არც მღეროდი, არაფერს არ ვაკეთებდი, ну, სწავლობდი, ახლა კარგად სწავლობდი და მოხდა ისეთნაირად, რომ ერთ დღეს რაღაცა გაკვეთილი გაგვიცდა და ეს გოგოები, უკსკალთა სკოლაში ვიყავი და ეს გოგოები ვიჯექით და მღეროდით. Მღეროდით და შევამჩნიე, რომ ჩვენი სიმღერის დროს მოგვეახლოვდა დირექტორი. Tina Panchulidze, იყო ჩვენი სკოლის დირექტორი. Ხო და დავამთავრეთ თუ არა სიმღერა, გამიძახა. Მოდი Tina ჩემთანო, მოდი, მივედი. რა კარგი ხმა გაქო? Машин მითხრა მე მან, შენო აუცილებლად უნდა იმღერო. 16 წლის რომ გავხდი, მომისმინა კიდე ჩემმა მასწავლებელი, ვინც იყო პირველი ვოკალს ვინც მასწავლიდა. მომისმინა იმან, მომცა მისამართი ყველაფერი და მუსიკალურ სასწავლებელში მივედი. მივედი, გამისინჯა ხმა, აუცილებლად უნდა იმღერო და იმის შემდეგ 16 წლისამ დაიწყე უკვე კლასიკური სიმღერა. ხო და ვიყავი 19 წლის რომ დავამთავრე, მაგრამ მანამდე სკოლა დავამთავრე მე 11 კლასი და ამის შემდეგ ერთი წელიწადი თინა მითხრა მასწავლებელმა რომ ჩვენო პროგრამა გავაკეთოთ ახლა ისეთიო რომ შენ კონსერვატორიაში რომ მიხვალო რომ ნორმალურად იყოს იქ ყველაფერიო და ასე მომემზადა მომამზადა ძალიან კარგად თინა მასწავლებელმა და ჩამოვედი და ჩავაბარე კონსერვატორიაში. ჩავაბარე კონსერვატორიაში და გრიშა კილაძე იყო დირექტორი, იყო მაშინ რექტორები არ იყვნენ. გამანაწილეს შულგინა იყო ასეთი პედაგოგი, პროფესორი, ძალიან კარგი. ხო და იმის კლასში ვიყავი. იმის კლასში ვიყავი, ნუ მომცეს პროგრამას ყველაფერი, მღეროდი, მღეროდი, მღეროდი. მეორე კურსზე ვიყავი. კონსერვატორიაში უკვე რომ ეს არა ქვია საოპერო სტუდიაში დაიდგა აბესალომ და ეთერი. დაიდგა აბესალომ და ეთერი და გამანაწილეს მეც მეორე კურსელი და საერთოდ საოპერო სტუდიაში მესამე კურსიდან იყვნენ მიწვეული ბავშვები და რიშა კილაძემ დაუძახა კონცერტმეისტერს. ხო და შემოიყვანა კონცერტმეისტერი და და მომღერეს აბესალომ ბეთერიდან ბარეხის სიმღერა, ბარეხი და აბესალომის ზარი. ხო და ვიმღერე და აწია ხელები, არა, შენ უნდა საოპერო სტუდიაში რაღაცები უნდა იმღერო. და ვიყავი საოპერო სტუდიაში. მაგრამ რა მოხდა, იცით შემდეგ? საშტატო ერთეულები არ ქონდა ოპერის თეატრს. თორემ უკვე განაწილებით, მე განაწილებული ვიყავი ოპერის თეატრში და თან ჩვენ დიპლომებში გვიწერია საოპერო მომღერალი, კამერული მომღერალი და პედაგოგი. Ну ახლა რა უნდა მექნა, რა უნდა, არაფერი ვიჯექის სახლში. ვიჯექის სახლში და ჩემი მეუღლე, სვათაშორი, სოთარ ბახტაძე, ის ცოცხალი აღარ არის, მივიდა მუსიკალური კომედიის თეატრში სამუშაოდ. თინაო, სახლში ზიხარო და წამოდიო, ნახევო, იქნებო, მოგეწონოსო და შენ წამოხვიდე და იქ იყო ჩვენთან ერთადო. წავედი სპექტაკლზე, ვნახე სპექტაკლი, ო, ნახე, უყურე. მღერიან, ცეკვავენ, მეტყველებენ. Титул театры, театры მომეწონა. Вот დავთანხმდი მე. დავთანხმდი და წავედი ამ თეატრში. ვივედი ორკესტრთან ვიმღერე, სულ ყველაფერი, მაგრამ ჭედლიძე მითხრა დირექტორმა: "თუ თქვენ იმ თეატრში აღარ იქნებითო, წამოხვალთო და აქ რომ გაივლითო ოპერის, აი ესე მოკიდებ ხელს და ჩაქსავთ აქ ჩვენთანო დასჯიო." მაგრამ
Ну ар мохта ас гайго ჩვენმა დირექტორმა აკაკიჩანიძემ და არა შენი ჭირიმე ეს გოგონაო გამოგვადგა ჩვენო მღერის კიდეცო ცეკვის კიდეცო ცოტა მეტყველებს ის მქონდა ვითომ გასაჭირი მაგრამ მომიყვანეს პროფესორი ნიკოლაიშვილი ბაბულია ქალბატონო თინაო მითხრა ადეკით ახლაო გადით აქედანო წადითო აი ახლა როგორც მე და თქვენ საუბრობთო ეს არის მეტი არაფერი არ არის მხოლოდ სცენიდანო ცოტა ხმამაღლა უნდა ილაპარაკოთ რომ ბოლო რიგში რომ ზის მაყურებელი იმან გაიგონოს აი ეს იყო და აი ასეთ მოხდი და ვიყავი ამ თეატრში პირველი როლი იმქონდა რა ესე იგი მივედი თუ არა თეატრში დადგმული იყო პერიკოლა მივედი უყურე ნახე ეს ყველაფერი ვაი რა კარგია მღერიან ცეკვავენ ერთი სიტყვით ერთი როლი მეორე როლი მესამე როლი ასე წავედი ძალიან ახალგაზრდა მივიღე დამსახურებული არტისტის წოდება ჩემი ძირითადი კალმანის სილვა მარიცა ცირკის პრინცესა მონმარტრის ია შტრაუსის ღამურა ჩემთვის გამორჩეული როლი არის სილვა კალმანის ოპერეტა და ჩემი შეშლილი ძმა ეს არის პიესა შატუნოვსკის მოსკოველი დრამატურგის და მუსიკა გიორგი ცაბაძის შეშლილი ძმა ემა საუკეთესო პარტნიორები მყავდნენ, როგორ არ მყავდნენ. ჩემი მეუღლეც ერთი ორი წელიწადი ჩვენ ერთად ვიყავით პარტნიორები, ჩემი პარტნიორი იყო, ძალიან კარგი პარტნიორები ვიყავით, ოთარ ბახტაძე იყო ჩემი პარტნიორი თეიმურას ხელაშვილი, სახალხო არტისტი, ნოდარ პიპინაშვილი, ანზორ ნებიერიძე. ყველა როლს ყოველთვის ვეკიდებოდი მთელი გულისყურით, ყურადღებით, ძალიან ისეთი დამჯერე ვიყავი ისე სხვათა შორის. რეჟისორებსაც უჯერებდი. რა ვიცი, ალბათ მეც ადვილად მივყვებოდი. პირველი ჩემი რეჟისორი იყო შოთა მესხი. მერე იყო იქვე მუსიკალური კომედიის თეატრში ბორია გამრეკელი, დავით გამრეკელის ძმა. მოწვეული რეჟისორი იყო ჩამოსული ოშეროვსკი, რომელმაც დადგა ეს ჩემი შეშლილი ძმა. სხვათა შორის რო ვითამაშე ჩემი შეშლილი ძმა, თამაშობდი ძალიან ისეთ ქალს, მეძავი ქალის როლი იყო და რეპეტიციებზე მეცვა შავი კალგოტკები, ვიწრო მოკლე იუბკა და მაიკა მეცვა. რეპეტიციებზე დავდიოდი ასე. ჩემი კოსტუმი რა უნდა ჩავიცვა მეთქი სპექტაკლში? ახლა ვეკითხები რეჟისორთა. აი ესე გამოდიო, როგორც ხარო, აი ესე იყავიო. ძალიან გამიკვირდა, მაგრამ სხვათაშორის მოვიგე აი ამით მე ძალიან. და მართლაც ჩემი მთელი ცხოვრება მე სულ მთავარ როლებს თამაშობდი და მან ნათამაშები მაქვს ერთი 100-მდე როლი. ძალიან ბევრი თაყვანისმცემლები გამიჩნდა. როდესაც პრემიერას ვთამაშობდი, იმდენი კალათები მომდიოდა და იმდენი ყვავილები, რომ სახში ვერ მომქონდა. მუსიკა ძალიან ეხმარება. ძალიან ეხმარება. რატომ არის, რომ დრამატულ თეატრში რაღაც მომენტებში მუსიკა ჩაირთვება? ის სიუჟეტის განვითარებასაც ეხმარება.
მსახიობსაც ეხმარება ძალიან ძალიან დიდი როლი აქვს მუსიკას გათვლამდე და მით უმეტეს ჩვენ თეატრში დღეს ახლა ჩემის ცხოვრება როგორი არის ერთი წიგნი მე გამოუშვი დაახლოებით 1-20 წელი იქნება იმის შემდეგ ჩემ შესახებ ეს წიგნი ახლა მუშაობ მეორე წიგნზე წერ ლექსებს რა ვიცი რაღაც რაღაცებს და ვარასე